Mogesalme bitres 8 noiembrie aurat curier satsadze akhalambebs Marika Gotsirdze gagatsnobt. Premier-ministrul viziti Ungrecii dastrulebuli Irakli Kobakhidze mediastan shemajamebeli komentari gaaketa mtavrobis metauri politikuri gaertianebis samitis farglebshi sitqvit gamovida ekonomikuri usaptqobis tematur shekhvedraze da samitis shemajamebel plenarul sesiaze sadats isaubra sakartveloshi mimdinare protsesebsa da sakartvelo evrokavshiris urtiertobebze vizitis farglebshi Irakli Kobakhidzem shekhvedrebi gamarta evropel lideretan Slovaketis premiertan Serbetis prezidenttan da evropis sabchos generalur mdivartan shekhvda evropuli საბჭოს პრეზიდენტ შარლ მიშელს და კიდევ ერთხელ დაუდასტურა, რომ საქართველოს მთავრობა ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის ერთგულია. Samiti s-a interesat cu membrii Sanșoale, basit cu camusuri, cavi, როგორც თემატურ შეხვედრაზე, სადაც საუბარი იყო ეკონომიკური საქმეების საკითხებზე, ასევე მქონდა ბოლოს პლენარულ დასკვნით სესიაზე გამოსული საშუალება, სადაც ვისაუბრე უშუალოდ საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, ვისაუბრე ასევე საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებზე, ეს იყო მთავარი განსაკუთრებული თემები, ასევე მქონდა საშუალება შეხვედროდი ევროპელ ლიდერებს, მქონდა შეხვედრა Amdenumi premier-ministran, am fondat Shalmisultan Asoya Shepodra, s-a obrobit să facă lucruri ca și el, urtier tabis Saget Hepse, în acest moment a fost format de viscam organet, mi s-a dus rămâne în examen levi, maximal urat, mi-a gătat, n-a ce-mi spart în rămâne. Shalmisul s-a fondat Zalian Megobroli, construcțiul lui Salbari, m-a s-a interesat, dar uite ardeba Olenebi, s-a cartoloși, nu utvari, razăzra, cum ar fi țarist care s-a cartoloși, m-a ceris, mi s-a ceris, utvari, ram poziția Salian Ucirs, Adamene bis mobilizeba, opoziția s-a arătat să facă un hard de cera. Nu ați fi robe și mi-e picro pro, mă ule nebi, pe rodul pro martiva țari marteva, vitre, țari marte, când ați fost hizlis, țin. În opoziția s-a arătat resurse în arab, s-a mșet foași, ima se pe rodul naglebi resurse țin, ia, s-a dreptul dat, când ați fost hizlis. Race, ha, bă, ce este amu gide bulebas, me gide ar toga e mere, bă, noșal mișel tan, rom, ce n-ar absolut urat, ia. E bismeri, discuții istuis, ar absolut urat, am ocnili, ce n au pixiret, mzaoba, discuții e bistuis, Charles Michel. Stai să arăți fenii poziția, să arăți absolutura, tu ia poziția, arăți că de ori facem zile ca mai mult. Europoli politicuri gaertianebis samitis farglebshi sakartvelos sagareo sakmeta ministri kolegebtan ertad samushaos sauzmes daestro shekhvedraze saubari shekho sakartvelos evrokavshirshi gaetsevrianebis sakitkhs Ilia Darchiashvilma aghnishna rom evrokavshirshi gaetsevrianeba kartveli khalkhis archevania da kidev ertkhel daadastura kvoqnis ertguleba evropuli mistrafebebisadmi misive tkmit sakartvelos mtavroba gaagrzeleps aktivur mushaobas da shesabamisi reformebis gatarebas dasakhuli miznis misaghtsebat ministrma quratgeba gaamakhula am kutkhit utskhveli partia Europis mkhardaqeris mishvnelobaset vizitis farglebshi sakartvelos numer pirvelma diplomatma ungrel kolegastan ertad kheli moatsera evrokavshirshi gaetsevrianebis protsesshi tsodnis gaziarebis shesakheb samokvedo gekmas. Saprangetis prezidentis, Germaniis kancleris da Polonetis premier-ministris mkvetrpirobas eurointegratsiis gagrzelebastan dakavshirebit ekhmaurebian politikur spektrshi. Evropis sami lideri atskhadebs rom utskhouri gavlenis gamchrolobisa da ujekhuri ghirebulebebis kanonebi evropul printsipebs ezinaaghmdegeba, tumtsa kartuli otsneba kvlav ganmartavs rom es kanonebi kartul ghirebulebebs itsavs da gaugebaria ratom aris evropuli ghirebuleba sva kveqanashi pulis pharuli kharjva da egre tsodebuli LGBT propaganda. Kanonebi romelzets Evrokavshirshi apelirebs kartuli otsnebistvis ukve nakleb kartuli opozitsiistvis ukve naklebad aktualuria sami sakhamtsipos pirveli pirebis gantskhadebashi archevnebis dargoebis strafi da gamchroale gamodiebats aris nakhsenebi tumtsa evrokavshirshi gaetsevrianebis protsesis daqeba ori kanonis gaukmebasia damokidebuli. Ebismiere kanonproekte, romelits ecinaaghmdegeba im ghirebulebebs, rats aris evrokavshiris tsevrobisatvis autsilobeli da amavdroulat chveni kveqnis eronduli interesebis shesabamisi, tskhadia mokhdeba chveni utskhoveli partnyorebis tvaltakhedvis areshi. Chven midmivat vambobdit rom იმ კანონპროექტებით, რომელიც წარდგენილი იყო, ჩვენ მხარი არ დაუჭირეთ და საქართველოს პარლამენტში შემდგომ უკვე იქცა კანონებად, ეს გახლდათ ისეთი კანონები, რომელიც ევროკ
კავშირში ჩვენ არ შეგვიყვანდა. Ჩვენს უცხოელ პარტნიორებს და უცხოელ კოლეგებს არ უნდა ესწავლებოდეთ ჩვენგან, რომ ქვეყნის შიდა საქმეებში ჩაურევლობა, ეს არის საერთაშორისო სამართლის ნომერ პირველი პრინციპი, რაც შეეხება იმ ორი კანონის უგანგაწოევას, რომელიც ოჯახური ღირებულებების დაცვას ეხება და ასევე გამჭვირვალობის კანონი, ისინი სრულად ასახავენ იმ ევროპულ ღირებულებებს, რომელზეც ზოგადად ევროპის კავშირი დგას. Ძალიან დამაზიანებელია ის ნარატივი, რომელიც გულისხმობს ტოლობის დასმას LGBT პროპაგანდასა და ევროკავშირს შორის. Არჩევნების შესაძლო გაყალბებასთან დაკავშირებით გამოძიება გრძელდება. Მმართველ გუნდში აცხადებენ, რომ ოპოზიციას დადასტურებული ფაქტები არ გააჩნია და ზოგად მასალებზე დაყრდნობით საუბრობს. Უმრავლესობის წევრების განცხადებით კვლავ გრძელდება მოკვლევა ოპოზიციის მხრიდან არჩევნების დარღვევებთან დაკავშირებით. Მთავრობის ოპონენტები უნდობლობას უცხადებენ ქართულ საგამოძიებო უწყებებს. Შეგახსენებთ, მოწმის სახით მაგისტრატი მოსამართლის წინაშე უკვე გამოიკითხა პარტია „გახარია საქართველოს“ წევრი ნათია მეზრუშვილი, სადამკვირვებლო კოალიცია „ჩემი ხმას“ წევრი ლუნდა თოლორაია და კოალიცია ცვლილებებისთვის ერთ-ერთი ლიდერი სურა გირჩი ჯაფარიძე. Სამწუხაროდ ეს პროცესი, ეგრეთ წოდებული გამოძიება არის აბსოლუტურად ყალბი, რაც პროკურატურაში მიმდინარეობს. Მე გავახსენებ საზოგადოებას, როდის დაიწყოს გამოძიება. Გამოძიება დაიწყო მას შემდეგ, რაც ჩვენი პარტნიორების მხრიდან, მათ შორის ევროპული მოკავშირის ლიდერების მხრიდან, ეს პრეზიდენტ ბაიდენი იქნებოდა, ბლინკენი იქნებოდა თუ ნებისმიერი სხვა, ამ არჩევნების არაღიარებული ლეგიტიმაცია არ მიცემული არჩევნების პარალელურად გაკეთდა არაერთი განცხადება ორ საკითხზე, ერთი რომ ჩვენი პარტნიორები დგან ბუნებრივია ქართველი ხალხის გვერდით და მეორე გაკეთდა მოწოდებები სათანადო გამოძიებაზე. არავითარი საფუძველი არ ქონიათ, არავითარი მტკიცებულება მათ არ უთქვამთ. ქართული ოცნების გუნდი მხოლოდ მტკიცებულებების საფუძველზე, მხოლოდ და მხოლოდ ფაქტებზე დაყრდნობით ვაკეთებთ ხოლმე განცხადებას. Ჩვენ შიდა მოკვლევას ვაწარმოებთ და შესაბამისი ფაქტების დადასტურების შემდეგ აუცილებლად დამატებით მიმართავთ პროკურატურას. Ფაქტია, რომ ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც ქართული ოცნებას აბრალებდნენ, პირადი მონაცემების გამოყენებას, პასპორტების იქნება თუ პირადობების ჩამორთმევას მოსახლეობას მიმართ, თურმე თვითონ აკეთებდნენ ამ ყველაფერს. Ზუგდიდის 67 საოლქო საარჩევნო კომისიის 26 ოქტომბრის არჩევნებზე დაწერილი საჩივრები არ დააკმაყოფილა რაიონულმა სასამართლომ და ძალაში დატოვა სააპელაციო სასამართლომ. Ოლქში 70 საარჩევნო უბანი და 116,968 ამომრჩეველი იყო რეგისტრირებული. Არჩევნებზე 55,682 ამომრჩეველმა დააფიქსირა საკუთარი არჩევანი. მმართველ გუნდს კი მხარი დაუჭირა 27,875 ამომრჩეველმა. Არჩევნების დღეს ზუგდიდის საოლქოში ჯამში 28 საჩივარი შევიდა ორი სასამართლოში გასაჩივრდა, თუმცა სასამართლომ არც ერთი სარჩელი არ დააკმაყოფილა. Რა ძლევდნენ ამომრჩეველს ნორმალურად ხმის მიცემის უფლებას და საშუალებას? Ბიულეტინები იყო გამჭვირვალე და ყველაფერის ჩანდა ამომრჩეველი, ვისაც ძლევდა ხმას. ხმის მიცემის აპარატებს ქართული ოცნების წევრები და წარმომადგენლები თავზე ედგნენ. განსაკუთრებით ძალიან ბევრ უბანში დაფიქსირდა, რომ სოფლის გამგებელი სიტყვაზე ედგა ხმის მიცემის აპარატს თავზე. არვე თანხმები ხელი მოვაწერე, თუმცა განსხვავებული აზრი დაურთე, სადაც ჩამოვწერე ყველაფერი. Სულ 28 საჩივარი იყო კენჭისყრის დღეს დარეგისტრირებული საოლქო საარჩევნო კომისიაში. თითოეულ საჩივართან მიმართებაში დადგა შესაბამისი რეაგირება, გასაჩივრდა მხოლოდ ორი გადაწყვეტილება საოლქო საარჩევნო კომისიის მიერ მიღებული, ასევე გასაჩივდა რაიონული საქალაქო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება და სააპელაციო სასამართლოებმა ძალაში დატოვა პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება. ხელმოწერის დადასტურება შემაჯამებელ ოლქზე არის ყველასი, ვინც ესწრებოდა გარდა იმ ერთი კომისიის წევრისა. განსხვავებული აზრი თან ერთვის სხდომის ოლქს. Უკრაინაში ომი გრძელდება. გენერალური შტაბის ინფორმაციით გასული 24 საათის განმავლობაში ფრონტზე სულ 140 საბრძოლო შეტაკება განხორციელდა. შტატების ახლად არჩეული პრეზიდენტი დონალდ ტრამპი უკრაინის პრეზიდენტს ესაუბრა. Ჯერ არ გასაუბრებია რუსეთის პრეზიდენტს, თუმცა აღნიშნა, რომ პუტინთან კომუნიკაციას გეგმავს. შეგახსენებთ, წინასაარჩევნო კამპანიის მსვლელობისას ტრამპმა პირობა დადო, რომ მისი არჩევის შემთხვევაში მოლაპარაკებებს გამართავდა და ორივე მხარისთვის მისაღების შეთანხმებით ომს უკრაინაში დაასრულებდა. პუტინი ამბობს, რომ არის ტრამპთან სალაპარაკო, თუმცა აღნიშნა, რომ რუსეთზე ზეწოლას აზრი არ აქვს. განცხადება გააკეთა უკრაინის პრეზიდენტმაც ვოლოდიმირ ზელენსკის თქმით, უკრაინისთვის უსაფრთხოების გარანტიების არ არსებობის შემთხვევაში ცეცხლის შეწყვეტა შესაძლოა ქვეყანაში შემდგომი ოკუპაცია და განადგურება გამოიწვიოს. ზელენსკის ჯერა, რომ ტრამპს ომის სწრაფი დასრულება სურს, მაგრამ მიაჩნია, რომ ომის სწრაფი დასრულება უკრაინისთვის დიდი დანაკარგების შედეგად მოხდება.
Los Angeles-ში უკვე მეორე დღეა დღის ხანძარზე არსებობდნენ ცეცხლის სეზონური ქარების გამო მასივზე სტრაფად გავრცელდა მოხდა მიმდებარე დასახლებებიდან 10000-ზე მეტი ადამიანის ევაკუაცია. Არიან დაშავებულებიც დაიწვა რამდენიმე საცხოვრებელი სახლი. Ახლო მდებარე დასახლებებს არ მიეწოდება ელექტროენერგია სკოლებში შეწყდა სწავლა. Გავრცელდა თხოვნა მოსახლეობისადმი შეზღუდონ წყლის მოხმარება რათა მეხანძრეებს ცეცხლის ჩასაქრობად საკმარისი წყალი ჰქონდეთ. Karishkhalma Rafaelma dasavlet Kubas gadauara kogispiruli tsvimis shedagad daitbora Havanas kuchebi ganadgurebulia sakhlebi tsakteulia khebi da dazianebulia sva infrastruktura. Stikiam elektroenergiis garashe datova 10 milionze meti adamiani. Karishkhlebis eromnuli tsentris informatsiit akhla stikiam Meksikis qureshi gadainatsla rats khmeletistvis saptxes agar tsarmoadgens. Da, ისევ საქართველოს 8 ნოემბერი ილია ჭავჭავაძის დაბადების დღეა განათლების ministris ინიციატივით მწერლისა და პუბლიცისტის მოღვაწეობისადმი მიძღვნილი კვირეული ტარდება. Კვირეულის ფარგლებში 8-14 ნოემბერს კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის სკოლის მოსწავლეებს ილია ჭავჭავაძის პირადი საარქივო მასალის გამოფენაზე უსასყიდლოდ უმასპინძლებს. Ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში მოწყობილ გამოფენას განათლების ministri ეწვია მან საგამოფენო სივრცეში წარმოდგენილი დოკუმენტების სკოლის მოსწავლეებთან ერთად დაათვალიერა და გაეცნო ილია ჭავჭავაძის პირად არქივს. Ar არსებობს ხელნაწერებზე უფრო ავთენტური წყარო, ამ უზარმაზარ ადამიანის შემოქმედებისა და ცხოვრების გასაცნობად, ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში გაქვს გამოფენა, მოწყობილი გამოფენა ილია ჭავჭავაძის ხელნაწერების, საიდანაც მართლაც რომ დამუხტული ემოციებით გადის ყველა, ვინც ამას ნახულობს და მოუწოდებ ყველას, რომ გამოიყენეთ ეს შესაძლებლობა, მოგზავნით ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში და დაათვალიერეთ ილია ჭავჭავაძის ხელნაწერები. Ჩვენთან ინახება დიდი ნაწილი ილიას არქივისა, მისი პირადი არქივისა. Ძალიან საინტერესო იქნებოდა მოსწავლეებისთვის ამის ყველაფრის ნახვა. Და ჩვენ ერთი კვირა გაგრძელდება ეს კვირეული ილიასადმი მიძღვნილი. Ყველა სკოლის მოსწავლეს შეუძლია მოვიდეს, განსაკუთრებით უფროს კლასელებს. Ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია. Სხვა სიახლეებს შეგიძლიათ გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდზე. Მე ამით გემშვიდობებით, ეთერში განაგრძობს ბიზნესი რუსავიორზე.